ზუგდიდში ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი სამეგრელო-ზემო სვანეთის პროკურორი როლანდ ახალაია იქნება. ახალაია ზუგდიდელებს დღეს პარლამენტის თავმჯდომარემ დავით ბაქრაძემ წარუდგინა. როლანდ ახალაიამ შეკრებილებს მხარდაჭერისკენ მოუწოდა და დაპირდა, რომ მისი არჩევის შემთხვევაში ყველა ოჯახს მეტი სარგებელი ექნება. როლანდ ახალაია შინაგან საქმეთა მინისტრის ბაჩო ახალაიასა და თავდაცვის მინისტრის მოადგილის დათა ახალაიას მამა ახალაიას წარდგენას დღეს ზუგდიდის ადგილობრივი მთავრობის წარმომადგენლები სამუშაო საათებში ესწრებოდნენ. დავით ბაქრაძემ მაჟორიტარები ხობსა და მარტვილში წარადგინა. ხობში კენჭს კვლავ გოდერძი ბუკია, მარტვილში კი ნაული ჯანაშია იყრის. თემას ჩვენი კორესპონდენტი პაატა ლაგვილავა განაგზობს პირდაპირ ეთერში. პაატა, გისმენთ. დიახსასო, როლანდ ახალაიას უკვე ყოფილი ძალოვანი წარდგენა დღეს ნარაზენის კრივის სკოლაში მოხდა. ის ზუგდიდელებს დავით ბაქრაძემ ნაციონალური მოძრაობის სიის პირველმა ნომერმა წარუდგინა. ბაქრაძემ სიტყვით გამოსვლისას აღნიშნა, რომ ახალაიების მთელი ოჯახი არის სიმბოლო იმ ცვლილებებისა, რაც ბოლო დროს ქვეყანაში მოხდა. აღნიშნა ბაქრაძემ, შეგახსენებთ, რომ სამეგრელო-ზემო სვანეთის საოლქო პროკურორად როლანდ ახალაია უკვე 19 წელია, რაც მუშაობს. ამ ხნის განმავლობაში მას არცერთ ბრალდებაზე არ უპასუხია, რაც მის მიმართ სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციებს ჰქონდათ. როლანდ ახალაიამ დღეს არ უპასუხა არც ჩვენს კითხვებს, ჟურნალისტების კითხვებს. ჩვენ ჰქონდა მასთან კითხვები ტაბიძის საქმესთან დაკავშირებით და ასევე მალხაზ არქანიას საქმესთან დაკავშირებით, სადაც ოჯახი წევრები უშუალოდ სამეგრელო-ზემო სვანეთის პროკურატურას ადებდნენ ხელს და ამბობდნენ, რომ ეს უწყება არ იძიებს ამ საქმეს. თუმცა დღეს როლანდ ახალაიამ ეს ჩვენს კითხვაზეც არ უპასუხია. ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში შესაძლებლობა გვაქვს მოვისმინოთ როგორც როლანდ ახალაიას, ასევე დავით ბაქრაძის კომენტარები, რომელიც გაკეთდა ნარაზენის კრივის სკოლაში. ეს არის ჩვენი პირველი წარდგენა სამეგრელოში, ნაციონალური მოძრაობის პირველი კანდიდატის დასახელება სამეგრელოს რეგიონში და ვიწყებთ აქედან და ვიწყებთ იმით, რომ მე ძალიან მოხარული ვარ, რომ დღეს ზუგდიდის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატად ვასახელებ ბატონ როლანდ ახალაიას, ადამიანს, რომელიც წლების მანძილზე ემსახურება თავის ქვეყანასაც, თავის კუთხესაც და თავის რაიონსაც. როლანდ ახალაიას წარდგენა დღეს ზუგდიდში შეაფასეს. დაიცავი საქართველოს წევრი კახა მიქაია ამბობს, რომ როლანდ ახალაიას კანდიდატურის წარდგენით ხელისუფლება ცდილობს რეგიონში. დაიცავი საქართველოს წევრი კახა მიქაია დღეს ამბობს, რომ როლანდ ახალაიას წარდგენით სამეგრელოში ხელისუფლება იმ შიშის გაგრძელებას ცდილობს და დათესვას, რომელიც უკვე წლებია ამ ადამიანმა სამეგრელოში შექმნა. ჩვენ ახლა შესაძლებლობა გვაქვს სწორედ კახა მიქაიას საუბარი მოვისმინოთ ეთერში. როლანდ ახალაია ასოცირდება ადამიანის უფლებების დარღვევასთან, უკანონო დაპატიმრებებთან, ყოველგვარ ძალადობასთან, არჩევნების გაყალბებასთან. მე ვთვლი, რომ როლანდ ახალაიას წარდგენა კიდევ ერთხელ მეტყველებს იმაზე, რომ ხელისუფლებამ სრულად ამოწურა რესურსი და იგი დარჩა როლანდ ახალაიასა და მისი კლანის ამარა. როლანდ ახალაიას წარდგენის დროს ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა დღეს ისპირები შენიშნა, რომლებიც ზუგდიდის საკრებულოსა და გამგეობის თანამშრომლები არიან. ისინი სამუშაო დროს იმყოფებოდნენ წარდგენაზე. პარტიის ერთ-ერთი ლიდერიც იმყოფებოდა დავით ბაქრაძე აი ამ შეხვედრაზე. ისინი ამბობენ, რომ მათ ადმინისტრაციული რესურსი არ დაუხარჯავთ და ეს არ იყო ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება. ისინი უბრალოდ მოხდნენ შემთხვევით აი ამ შეკრებაზე. ჩვენ ახლა ეს კომენტარები შეგვიძლია მოვისმინოთ, სადაც ჩაწერილი იყო საკრებულოზე გამგეობის თანამშრომლები. სამუშაოდ მართველი პარტიის წარდგენაზე და ფორმენაზე. საკრებულოს წარდგენა კომენტის თავმჯდომარე ხარ ერთ-ერთი. განცხადება მქონდა ნარაზენი მისის დათვალიერებაზე ვიყავ. არა, აქ იყავ თქვენ. აქ ვიყავ კი არა, მანქანა ვერ გავიარე და მანქანაში ვშდები და მივიდი. აღწერაზე ვარ შენობის მოსული. შიგნითაც იყავით თქვენ და გარეთაც დაგაფიქრე. არა. აღწერაზე ხართ მოსული? ის აღწერა. არ არის თქვენი საქმე. არ ვარ ვალდებული ანგარიშში შეგაბარეთ.
ვინ ჩაანაცვლებს სამეგრელო-ზემო სვანეთის მთავარი პროკურორის პოსტზე როლანდ ახალაია ჯერჯერობით უცნობია, თუმცა დღეს გახდა ცნობილი კიდევ სხვა დეპუტატების ვინაობა, ვინც ასევე ხობში და მარტვილში იყრიან კეს. დავით ბაქრაძემ ხობსა და მარტვილში წარადგინა, ხობში გოდერძი ბუკია, ხოლო მარტვილში ნაული ჯანაშია წარადგინა. სოსო, დღეს დავით ბაქრაძის ვიზიტი ამით ამოიწურა და ის თბილისში გაემგზავრა. დიდი მადლობა, როლანდ ახალაიას წარდგენის დეტალებით პატალაგულავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში ზუგდიდიდან.